შეკითხების ძირითადი ნაწილი მიმართული იქნება ბატონ ბირზა სუბელიანისადმი, რამდენად ერეოდა ის გამოძიებაში, რამდენად ხდებოდა გამოძიების წარმართვა ტენდენციურად იმის გამო, რომ მისი ოჯახის წევრები იყვნენ მონაწილეები და ფიგურანტები ამ მძიმე ტრაგიკული შემთხვევის, და რა თქმა უნდა გვექნება ძალიან დეტალური შეკითხვები იმისათვის, რომ დავადგინოთ რამდენად სიმართლეს საუბრობენ ისინი გამოძიების დროს მიცემულ ჩვენებაში, და ხომ არ არის მართლაც ისეთი გარემოებები, რომლებიც ადასტურებს მის თანამდებობრივი მდგომარეობის გამოყენებას იმისათვის, რომ გამოძიება წარმართულიყო არათანმიმდევრულად და შედეგი მიგვეღო ისეთი ბუნდოვანი, რომელიც გვაქვს და რომელიც რა თქმა უნდა სამართლიანად იწვევს საზოგადოებას. ჩვენთვის მთავარია მივიღოთ ის ინფორმაცია, თუ რა ინფორმაციას ფლობენ ეს პირები, ხომ არ სურთ საგამოძიებო კომისიას მიაწოდონ რაიმე ისეთი ინფორმაცია, რაც მათთვის ახლა გახდა ცნობილი და აქამდე არ მიუწოდებიათ რომელიმე ორგანოსთვის. ჩვენ ვეცდებით მივიღოთ მაქსიმალური ინფორმაცია, თუ კი ეს ინფორმაცია წარადგება საგამოძიებო კომისიის შემდგომ მუშაობას. ჩვენ დავსვამთ ყველა იმ შეკითხვას, რომელიც საზოგადოებაში გაჟღერდა და საზოგადოების დიდი ინტერესი გამოიწვია. დაწყებული იქიდან, თუ რა განახორციელა თენგიზ კალანდიამ კონკრეტულად და ჰქონდა თუ არა მას რაიმე საუბარი მირზა სუბელიანთან, რა შეეხება მირზა სუბელიანს, მასთან დავსვამთ ყველა იმ შეკითხვას, რომელიც საზოგადოებაში გაჟღერდა, ხომ არ გამოიყენა მან რაიმე ფორმით მისი სამსახურებრივი მდგომარეობა, მიუხედავად იმისა, რომ მან მალევე დატოვა თავისი თანამდებობა, და ხომ არ ჰქონდა ვინმესთან მას კომუნიკაცია რაიმე ფორმით, რომ მას სურდა დახმარებოდა ვინმე სამ საქმეში.